პირველ პირველს ვთხოვე, მაგალითი მოუყვანე, რომ არა მომიჭრათ, კაი? მე ამას რო ვამბობ, არა მომიჭრათ, პოლიტიკური შეფასებებიდან შორს მიკავია თავი. არ ვაკეთ, მაინც მიმიმართეს. მე პოლიტიკურად სულ ვეცადე, რომ პოლიტიკურ ჭრილში არ გადასულიყო ეს ჩემი ინტერვიუ თუ რაც გინდა დაარქვით, მაინც ისე გადამიყვანენ, პირიქით გადამიყვანენ, რომ დამაპირისპირენ ამის სახელმწიფოს დამაპირისპირენ. პოლიტიკა სულ ვცდილობ, რომ შორი თავი დავიკავო პოლიტიკის გარეშე. პოლიტიკას ეკლესია და სახელმწიფო გამიჯნულია, სახელმწიფო აკეთებს თავის საქმეს, ეკლესია და ჩვენ ჩაურევლებლობის ესა გვაქვს რა შეთანხმება. ვინ როგორაც აზროვნებს, იმას ყიდის თავის თავს. მთხოვენ დახასიათება როგორც პიროვნებისა. მე დავახასიათე ჩემი აზრით, როდესაც ის სამსახურში იყო, როგორაც რომელ ნაწილსაც მე ვიცნობ, იმ ნაწილში დავახასიათე და ამათმა შეფასებები სახელმწიფოსთან დამაპირისპირენ, კაიგე? აი ეს ფრაზებით უკვე იყო პროვოკაცია ჩემთან მოსვლა, ვინ მკითხავს მე, კაიგე? რომ რაღაც, მაგრამ უკვე იყო ჩადებული პროვოკაცია, ეხლა ახლა ვაცნობიერებ, რომ ჩემთან მოსვლა უკვე პროვოკაცია იყო.